თავდაცვის მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა აქცენტი ჯარის ყველა ოჯახში შესვლის ინიციატივაზე რამდენიმე დღის წინ გააკეთა. ღარიბაშვილის თქმით, ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი სავალდებულო სამხედრო სამსახურის რეფორმის დასრულება. Სწორედ სამხედრო სამსახურზე ლაპარაკისას შეუტია ღარიბაშვილმა პოლიტიკურ გაერთიანება გირჩს და მას სექტამხოლო მის საქმიანობას ქვეყნისთვის ძირგამომთხრელი უწოდა. Საუბარი ოპონენტთა ინიციატივით შექმნილ რელიგიურ ორგანიზაცია ბიბლიურ თავისუფლებაზია, რომლის წევრი ახალგაზრდები სავალდებულო სამხედრო სამსახურისგან თავისუფლდებიან. თავდაცვის მინისტრობის კანდიდატის თქმით, გირჩის გაფუჭებული საქმის გამოსწორება, რაც შეიძლება მოკლევადებში უნდა მოხდეს. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით საკუთარ პოზიციას პოლიტიკური ცენტრი გირჩის წარმომადგენელი თემურ სამთიშვილი აფიქსირებს. Ირაკლი ღარიბაშვილის გამოსვლა იყო მხოლოდ მხოლოდ ცარიელი სიტყვების სახარუხი, რომლის უკან არც არანაირი შინა არ სიტყვას, არც არანაირი აზრი არ დგას და გათვლილია კონკრეტულ ადამიანებზე ან ადამიანთა ჯგუფზე, რომელთაც ან დეზინფორმაციის ან ინფორმაციის არ ქონის საფუძველზე საერთოდ წარმოდგენა არ აქვთ, რაზეა საუბარი. Ჩვენ ქვეყანაში ყავს 37,000 ჯარისკაცი, რომელსაც თქვენ სუფთით ხელფას მეც და ქვეყნის თითეული მოქალაქე. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ საყოველთაო გაწევას, ამ სისტემას არანაირი შეხება არ აქვს ქვეყნის თავდაცვის უნარიანობასთან და მის უსაფრთხოებასთან. დიახ, ეს სისტემა არის ძალადობრივი სისტემა, ეს სისტემა არის ბიუროკრატიის და სახელმწიფოს ძალადობა კონკრეტულად ადამიანებზე და ჩვენ შევძელით ათასობით ადამიანი გვეხსნა ამ ძალადობისაგან, შეენარჩუნებინათ მათ სამსახურები, გაეგრძელებინათ სპორტული კარიერა და ასე შემდეგ და ამ ადამიანებზე დეზერტირის სახება არის უნამუსობა. Როგორია საზოგადოების დამოკიდებულება სავალდებულო სამხედრო სამსახურთან დაკავშირებით და როგორ აფასებენ ისინი თავდაცვის მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივას? დღის ამბების გადამღებმა ჯგუფმა ადგილობრივების აზრი მოისმინა. აუცილებლად უნდა ჩაერთონ და აუცილებლად უნდა წავიდნენ, იმიტომ რომ აი ეს ახალგაზრდობა უკვე ნარკომანისკენ მიდრეკილი და უმუშევრები არიან, მაგრამ მაინც ძალიან კარგი იქნება. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იქნება, უკეთესობის კეწავა ყველაფერი. მაგრამ უნდა არასწორად გააკეთა გირჩმა. აბა რა, ყველას უნდა თავის არიდება და გარბიან ახალგაზრდები. იქეთ და იმან ისეთი ისინი გააკეთა, რომ აღარ მიდა ახლა იმაზე საუბარი. მართალია ღარიბაშვილი. სახელმწიფოს სამხედრო დისციპლინა თუ არ იქნა საქართველოში, არაფერი არ იქნება შეიძლება. მე ამის მოწამე ვარ. ცა ბავშვის 18 წლის იქნება ბიჭები თუ გოგუები მედიცინის უშაკები მიდის საერთო ჯარში. დაიწვიე ის, მაგრამ ჯარში უნდა მეტი ყურადღება, მეტი საკვები. ხოლო არ არის ესეთი დიდი ქვეყანა, რომ ჯარით გადაწყვიტოს კავკასიის ბედი. გინდა გირჩი იყოს, გინდა ნებისმიერი პარტია, შეიძლება რაღაცა პუნქტებით იყოს გადაკეტილი და არ შეიძლებოდეს დაზღვეული იყოს მაგისაგან, მაგრამ ჩემი მთავარი აზრი იმაშია, რომ საქართველო არ უნდა ეყრდნობოდეს დიდი ჯარის მეთოდს. დიდი ჯარი არაფერს არ გადაუწყვეტავს საქართველოს. აქ არის დიპლომატიური ურთიერთობების უნარი, აქ არის ორიენტაციის კარგი ბალანსირების უნარი საჭირო და არა დიდი ჯარი. და დიდი ჯარი შეაშინებს ახლა რუსეთს. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით, ჯარის პოპულარიზაციის თემა ჯერ კიდევ ბაღებიდან უნდა დაიწყოს, რათა პატრიოტური სულისკვეთება ახალგაზრდა თაობისთვის უცხო არ იყოს.